ისტორია. მივესალმები ჩვენი გადაცემის სტუმრებს, არჩილ თალაკვაძე, შალვა პაპუაშვილს. მადლობა ბატონებო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო არჩილ, დავიწყოთ იმით, რომ დარჩა 2 თვე თვითმმართველობის არჩევნებამდე. არც ისე დიდი დრო არის და ჩვენ უკვე ძალიან დაძაბულ ბრძოლას ვადევნებთ თვალს. პრინციპში ეს პროცესი არის პოლარიზებული და პერსპექტივა გვაქვს კიდევ უფრო მძიმე. მოდით, თქვენ რა გეგმა გაქვთ, თქვენ რას აკეთებთ იმისთვის, რომ პროცესი როგორმე შეინარჩუნოთ კონსტრუქციულ კალაპოტში? დაიცვათ, ასე ვთქვათ, ეს პროცესი ამ მაქსიმალური პოლარიზებისგან იმისთვის, რომ თვითმმართველობის არჩევნებმა უფრო თავისი არსი, თავისი დატვირთვა არ დაკარგოს. საღამო მშვიდობისა მაგდა, მივესალმები საზოგადოებას, ჩვენს თანამოქალაქეებს. პირველ რიგში მინდა ვთხოვო კიდევ ერთხელ ყველას და ვურჩიო, რომ თავშეყრის ადგილებში, სადაც დისტანციის დაცვა ვერ ხერხდება, გამოიყენონ აუცილებლად პირბადე და დროულად ჩაიტარონ ვაქცინაცია, ვინაიდან ჯანმრთელობის და ერთმანეთის სიცოცხლისა და უსაფრთხოების დაცვის საუკეთესო საშუალება დღეს გახლავთ პირბადე და დროული ვაქცინაცია. რაც შეეხება პოლიტიკას, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყანა ემზადება კიდევ ერთი დემოკრატიული არჩევნებისთვის, თვითმმართველობის არჩევნებისთვის. ეს არის არჩევნები, სადაც ჩვენმა თანამოქალაქეებმა უნდა აირჩიონ თუ რა გაკეთდება შემდეგი წლების განმავლობაში მათ ქალაქებში, მათ სოფლებში, უშუალოდ მათ საცხოვრებელ გარემოში და ვინ იქნებიან ის ლიდერები, რომელიც ამაზე აიღებენ პასუხისგებლობას. იქნება ამ კამპანიაში. სწორედ ამიტომ ჩვენ მივიღეთ ის პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რომელიც ამ დღეებში გავასაჯაროეთ, რომ ეს არჩევნები მართლაც ყოფილიყო თვითმმართველობის არჩევნები და მოქალაქეებს აერჩიათ ის ადამიანები და ის პროგრამები, რომელიც მათ საცხოვრებელ უშუალო გარემოს, მათ ქალაქებს, მათ სოფლებს შეცვლის უკეთესობისკენ და მოქალაქეებს არ ჰქონოდათ უფრო მეტი პრობლემა და მეტი საფიქრალი, მეტი გამოწვევა იმაზე, თუ რომელი პოლიტიკური პარტია უნდა იყოს მომავალში სავარძლებისთვის მებრძოლი და რომელ ოპოზიციურ პარტიას უნდა ქონდეს ბერკეტები, რომ არიოს ქვეყანა და დესტაბილიზაციას შეუწყოს ხელი. სწორედ ამიტომ ჩვენ რო დავინახეთ ეს პროცესი, დავინახეთ ეს საფრთხეები, მივიღეთ გადაწყვეტილებები, რომელმაც დააბრუნა პროცესები ნორმალურ საარჩევნო დემოკრატიულ კალაპოტში და დღეს სწორედ შევდივართ, იწყება ის საარჩევნო კამპანია, რომელიც უშუალოდ თვითმმართველობაზე, რომელიც ჩვენი მოქალაქეების მომავალზე იქნება კონცენტრირებული, ხოლო პარტიებს ექნებათ საშუალება უკვე ამ არჩევნების შემდეგ მეათე მოწვევის ამ პარლამენტში გააგრძელონ დებატები და დაუმტკიცონ მოქალაქეებს მართლაც თუ რომელი პოლიტიკური პარტია იქნება უფრო კონკურენტული და რომელი აიღებს პასუხისგებლობას უკვე 2024 წელს საპარლამენტო უმრავლესობის და მთავრობის ჩამოყალიბებაზე. მადლობ ბატონ შალვა, ჩვენ ვუსმინეთ პრეზიდენტს სულ ცოტა ხნის წინ. მას ვრცელი გამოსვლა ჰქონდა და თუ შევაჯამებთ, ერთ-ერთი მთავარი გზავნილი ის იყო, რომ ის არ დაგეთანხმათ თქვენ მთავარ არგუმენტში, რომ მიშელის დოკუმენტმა ვერ მოახერხა პოლარიზების შესუსტება. ის ამბობს, რომ ამ დოკუმენტს ჰქონდა თავის ძალიან დიდი მნიშვნელობა იმ გაგებით, რომ რადიკალებს არ მიეცათ შესაძლებლობა პროცესები ქუჩაში გადაეტანათ და სწორედ არ ხელის არ მოწერით ისინი მარგინალიზებულნი გახდნენ უფრო მეტად. თქვენი პასუხი რა იქნება პირველ რიგში ამ მოსაზრებას და გარდა ამისა, მოდით, აი თქვენი განცხადება დოკუმენტიდან გამოსვლა, ანულირება როგორც გადავტო. თქვენ არც შემდგომ მოლაპარაკებას მიიჩნევთ დღეს აუცილებლად, ხო? აი რატომ არ მიგაჩნიათ, რომ დღეს ეს საკითხი დღის წესრიგში დგას? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს შეთანხმება მნიშვნელოვანი შეთანხმება იყო და ჩვენ ვთქვით კიდევაც, რომ მადლობა ეკუთვნის ჩვენ ევროპელ და ამერიკელ პარტნიორებს, რომელმაც ხელი შეუწყეს, რომ ეს შეთანხმება 19 აპრილს შემდგარიყო და ამ შეთანხმებამ, რა თქმა უნდა, თავისი როლი შეასრულა. თავის დროზე თუ შევხედავთ, ძირითადი ამოცანა რაც იყო, ეს იყო ორი მიზანი. ერთი ეს იყო, რომ დაემთავრებინა საბოტაჟი, რომელშიც იმყოფებოდნენ იმ დროს ჩვენი ოპონენტები და შემოსულიყვნენ პარლამენტში, და მეორე მიზანი ეს იყო დეპოლარიზაცია, ანუ პოლარიზაციის შემცირება იმისთვის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარებულიყო რეალურ პოლიტიკურ გარემოში. რაც შეეხება პირველ მიზანს, ის მიზანი შესრულდა, რა თქმა უნდა, პარტიები შემოვიდნენ, თუმცა თქვათ ბოლომდე მაინც ვერ შესრულდა, იმიტომ რომ რამდენიმე დეპუტატი არ შევიდა და თან არ შემოვიდა, თან ამავე დროს ბოიკოტის რეჟიმიც იყო ერთი, თუმცა რაც შეეხება დეპოლარიზაციის ნაწილს, აქ რა თქმა უნდა, ეს მიზანი არათუ ვერ შესრულდა, არამედ ბოლო პერიოდში ჩვენ ვაკვირდებოდით, რომ პირიქით ჩვენმა ოპონენტებმა და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს იმ ოპონენტებმა, ვისაც თავად ხელი არ ქონდა მოწერილი ამ შეთანხმებაზე, ნაცრულ მოძრაობას გულისხმობ, პირიქით დაიწყეს ამ შეთანხმების ინსტრუმენტად გამოყენება სწორედ პოლარიზაციისთვის. აი ეს არის ყველაზე ცუდი. რითაც ისინი საერთო ჯამში თავად ამ შეთანხმებას, მის სულისკვეთებას აყენებდნენ ჩრდილს. და აქედან გამომდინარე იყო სწორი ეს გადაწყვეტილება, რომ მომხდარიყო ანულირება ამ შეთანხმების, ამ კიდევ ერთხელ ამ შეთანხმება თავისი არ შეუწყობს ხელს დეპოლარიზებას, აპრიორი შეიძლება ითქვას. პირიქით, ანუ როგორ არის საქმე, ერთი რომ თავად ამ შეთანხმებამ თავის დოზე პოზიტიური როლი შეასრულა, მათ შორის საარჩევნო რეფორმაც ამ შეთანხმების ფარგლებში განხორციელდა, თუმცა გვახსოვს რომ ლელომ საბოლოო ჯამში მხარი არ დაუჭირა ამ საარჩევნო რეფორმას, მაგრამ რაც შეეხება ბოლო პერიოდს, კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ მოხდა უკვე ინსტრუმენტად გამოყენება ამ შეთანხმების პოლარიზაციისთვის და პირიქით ამისი ანულირება, სწორედ რასაც არჩილი საუბრობდა, მოგვცემს ჩვენ შესაძლებლობას, რომ გქონდეს ნამდვილი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც მოქალაქეებმა უნდა იფიქრონ იმ საკითხებზე, რომელიც ადგილზე არის. ჩვენ სხვა შორის ვაკვირდებით ჩვენ ოპონენტებს, თქვენც თუ დააკვირდებით, მათი წინასაარჩევნო კამპანია, საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო კამპანია, ანუ პრინციპში იმეორებენ იმას, რაც ჰქონდათ შარშან საპარლამენტო არჩევნების წინ, ისინი როგორც ჩანს, არც კი არიან მომზადებული იმისთვის, რომ ისაუბრონ იმ გამოწვევებზე, იმ პრობლემებზე, რომელიც მოქალაქეებს ადგილზე აქვთ, კომუნალურ საკითხებთან დაკავშირებით და რაღაც გლობალურ პოლიტიკურ საკითხებზე საუბრობენ. ასე რომ მოემზადონ ამ არჩევნებისთვის. დიახ, ბატონ არჩილ, თქვენც რო განმარტოთ, პოლიტიკური მოლაპარაკება რატომ უშლის ხელს ამ წინააღმდეგობაში მოდის საარჩევნო კამპანიასთან? მე თუ სწორად გავიგე და რამ შეცვალა ესე თქვენი პოზიცია? თუ კი აპრილში მოლაპარაკება იყო მნიშვნელოვანი, შეთანხმება პოლიტიკურ პარტიებს შორის იყო მნიშვნელოვანი, დღეს რატომ არ დგას ამის აუცილებლობა? ამისათვის ჩვენ უნდა გავიხსენოთ, სად ვიყავით გასულ ოქტომბერს, შემდეგ უკვე აპრილში, სად ვიყავით და სად ვართ დღეს. ფაქტია, რომ ჩატარებულმა საპარლამენტო არჩევნებმა, შემდეგ თვეებში პოლიტიკურმა მოლაპარაკებებმა, რომელიც დასრულდა პრეზიდენტ მიშელის შეთანხმებით, ცალსახად მოიტანა ის შედეგი, რომ დღეს ჩვენ გვაქვს მრავალპარტიული პარლამენტი, პლურალისტური პარლამენტი ერთი და მეორე მონოპოლია პოლიტიკურ ოპოზიციაზე დაკარგა რადიკალურმა ბანაკმა და ნაციონალურმა მოძრაობამ. ეს არის შედეგი და სწორედ როდესაც შალვა და ჩემი კოლეგები საუბრობენ ამ მოლაპარაკების პოზიტიურ როლზე, მისი როლი სწორედ ეს გახლავთ, რომ ამ მოლაპარაკებებმა და ამ შეთანხმებამ ხელი შეუწყო საქართველოს ამ მნიშვნელოვანი მიღწევის სტაბილიზაციას. თუმცა არ მინდა რომ აზრი გაგიწყდეთ, მაგრამ ახლა როდესაც თქვენ აცხადებთ ამ დოკუმენტს ანულირებულად, პირიქით ნაციონალები ხო არ გაძლიერდებიან და მათი გავლენა ხო არ გაიზრდება მცირე პარტიებში? სინამდვილეში რეალობა გახლავთ ის, რომ ამ შეთანხმების ამოწურვა რეალურად გახლავთ სწორედ იმ ოპოზიციის მხრიდან აბსოლუტურად ხელშეწყობილი და განპირობებული, რომელმაც ხელი არ მოაწერა ჯერ შეთანხმებას, ანუ წარმოიდგინეთ ძალიან მარტივად რომ ავუხსნათ ჩვენს თანამოქალაქეებს. რადიკალური ოპოზიცია წლების განმავლობაში საკუთარ სახელმწიფოსთან და საკუთარ ხალხთან იმყოფებოდა ცივი ომის რეჟიმში. ეს ყველაფერი უნდა დასრულებულიყო გასული საპარლამენტო არჩევნებით, სადაც მრავალპარტიული არჩევანი გააკეთა ჩვენმა საზოგადოებამ. და მან ხმა იმიტომ მისცა ამ პარტიებს, რომ ეს პარტიები შესულიყვნენ პარლამენტში, ემუშავათ და ჩვენ მივიღეთ ანომალია, სადაც ოპოზიციას არ უნდოდა რომ ყოფილიყო ოპოზიცია. ეს არ ხდება არც ერთ დემოკრატიაში, შესაბამისად ამას მოჰყვა ხელოვნური კრიზისი და საბოტაჟი. ეს საბოტაჟი დაასრულა მოლაპარაკებებმა და ნახეთ, ცივი ომის რეჟიმში ვინც იმყოფებოდა თავის ხალხთან, ჩვენთან, მათთან უნდა გაფორმებულიყო შეთანხმება მშვიდობის შესახებ. ამ შეთანხმებას ჩვენ მოვაწერეთ ხელი პასუხისგებლობით და ეს პასუხისგებლობა სად ჩანს, მე ჩამოგითვლით კონკრეტულად. მაგრამ მეორე მხარემ, ვინც უშუალოდ ამ ომს აწარმოებდა, ხელი არ მოაწერა ამ შეთანხმებას. და ჩვენ 100 დღის განმავლობაში ვასრულებდით შეთანხმებას პასუხისგებლობით, მე შემიძლია ჩამოგითვალოთ პატიმრებთან დაკავშირებით, შესრულდა პირობა, საარჩევნო კოდექსის რეფორმასთან დაკავშირებით შესრულდა პირობა, ამნისტიის კანონპროექტი იყო ინიცირებული ჩვენს მიერ, სასამართლოს კანონმდებლობაში შევიტანეთ ცვლილებები, ასევე დავიწყეთ კონსულტაციები კომიტეტებთან დაკავშირებით და მზად ვიყავით დიალოგის გაგრძელების. მეორე მხრიდან ყველაფერი გააკეთა რადიკალურმა ოპოზიციამ იმისთვის, რომ ბოლოს ქართული ოცნება პრაქტიკულად სამხრივ რეჟიმში ასრულებდა ამ შეთანხმებას. და ახლა თქვენ მითხარით, არსებობს თუ არა ბუნებაში შეთანხმება, რომელს მეორე მხარე არ ეთანხმება, ანუ ეს შეთანხმება მაშინ ამოიწურა, როდესაც ხელმოწერიდან 100 დღის შემდეგაც კი ოპოზიციის ძირითადმა ნაწილმა და მოქალაქეებმა ის უნდა იცოდნენ, რომ ეს არის 4 ოპოზიციური პარტია და ოპოზიციური ელექტორატის მიერ არჩეულთა უდიდესი უმრავლესობა პარლამენტში. ამ ადამიანებმა მშვიდობის შესახებ შეთანხმებას ხელი არ მოაწერეს, მათ სურდათ, რომ მხოლოდ ქართული ოცნების ხარჯზე გაკეთებულიყო ყველაფერი, ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რაც შედიოდა საქართველოს ინტერესებში და მომავალშიც გავაკეთებთ იმას, რაც ჩვენს ქვეყანას ჭირდება, მაგრამ მაგდა, როდესაც საუბარია ისეთი ტიპის კომპრომისებზე, ისეთი ტიპის დათმობებზე, რომელიც არის მაგალითად 53%-იან ბარიერზე მიბმა სხვა არჩევნების და არა თვითმმართველობის, ანუ ჩვენ თვითმმართველობიდან გასვლის კომპრომისი გავაკეთეთ იმის დაშვებით, რომ ოპოზიცია სრულად მოაწერდა ხელს ამ შეთანხმებას. მათ არ მოაწერეს ხელი. მაშ რატომ უნდა დაუშვათ კომპრომისი და რატომ უნდა გავაკეთოთ ის, რაც კონსტიტუციაში არ წერია და რატომ უნდა წავიდეთ ისეთ კომპრომისებზე, რომელიც მოქალაქეებს ააცილებს თვითმმართველობის არჩევნების ძირითად მიზანს. რა სურთ მოქალაქეებს ამ არჩევნებისთვის? რა სურთ მოქალაქეებს, რომ დავფიქრდეთ? მოგთავაზოთ ასეთი რაკურსი. მოყვებით მსჯელობაში. ანუ აგიხსენით ხომ საკმარისად, ანუ ჩვენი არგუმენტები რატომ ამოიწურა ეს შეთანხმება, აი ეს იყო სწორედ. მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერით თქვენ აი ეს პატარა პარტიები, ეგრეთ წოდებული, გამოიყვანეთ ნაციონალური მოძრაობის ორბიტიდან, დააბრუნეთ ორბიტა არის კომპლიმენტი. პოლიტიკური შანტაჟიდან გამოიყვანეთ. ეს როდესაც თქვენ თვითონ აცხადებთ ანულირებულად, ხომ არ უბიძგებთ რადიკალიზაციისკენ აი იმ პარტიებს, რომლებიც საპარლამენტო მუშაობაში ჩაებნენ? მე მგონი უკვე დავწმუნდით, რომ ნაციონალურ მოძრაობამ და რადიკალურმა ბანაკმა მართლაც დაკარგა მონოპოლია ოპოზიციაში. ვეღარ დაიბრუნებს პოლიტიკური შანტაჟი არის დასრულებული. თქვენ ნახეთ, რომ პირველი ორი დღის განმავლობაში მიდიოდა აქტიური მოლაპარაკების ზეწოლა, რომ ყველას დაეტოვებინა პარლამენტი, ყველა გადასულიყო ბოიკოტის რეჟიმში, მაგრამ ნახეთ, რომ ახალმა პოლიტიკურმა პარტიებმა შედარებით ჯანსაღმა ნაწილმა ოპოზიციის, ვინც ხელი მოაწერა, თუმცა მათაც სჭირდებოდა ჩემის აზრით მეტი ძალისხმევა ამ დოკუმენტის შესრულების დროს, მათ უკვე თავი დააღწიეს პოლიტიკურ შანტაჟს და ისინი დღეს არიან კონკურენტული არჩევნების რეჟიმში. რა თქმა უნდა, ეს არ არის გარანტია, რომ მომავალში ისინი კვლავ შეძლებენ, რომ დამოუკიდებლობა შეინარჩუნონ, თუმცა ეს დიდწილად არის განპირობებული თუ როგორ შევძლებთ ჩვენ ყველა ერთად და საზოგადოება პოლიტიკური და დემოკრატიული პროცესის შემდგომ უზრუნველყოფას და მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ ჩავატარებთ ხარისხიან თავისუფალ დამოუკიდებელ არჩევნებს, ამ არჩევნების შემდეგ მოქალაქეები დაინახავენ განახლებულ პროგრამებს, გეგმებს და გუნდს ასევე სხვადასხვა პარტიის მხრიდან და ცვლილებებს არჩევნების მეორე დღიდანვე უშუალო სამუშაო პროცესში. რომ მომავალში თქვენ აღარ დადებთ ასეთი ტიპის შეთანხმებას. აი ეს რატომ არის დღეს აუცილებელი? გეტყვით, იმიტომ რომ ორჯერ ერთაიგივე მდინარეში არ შედიან და ორჯერ ერთაიგივე კომპრომისის გაკეთება მასთან, ვინც ომის დასრულებას ხელი არ მოაწერა, ალბათ იქნებოდა შეცდომა და ამაში ჩვენი მხარდამჭერები ნამდვილად არ გვაპატიებენ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართული ოცნება სრული პასუხისმგებლობით ასრულებდა ყველა პუნქტს, მე ჩამოგითვალეთ მინიმუმ 6, რაც ქართულმა ოცნებამ თავის მხრიდან შეასრულა პასუხისმგებლობით, ჩვენ ბოლოს გადაგვიყვანეს სამხრივ რეჟიმში, მათ სურდათ, რომ ქართულ ოცნებას ყველაფერი თამაშის წესებით შეესრულებინა, მაგრამ თვითონ რჩებოდნენ ისევ დაპირისპირების რეჟიმში, მოუმატეს დეзинფორმაციას, პარლამენტში სურდათ ქუჩის გადმოტანა და ვნახეთ ის დესტრუქციული პროცესები, რაც იყო პარლამენტში და რაც ნამდვილად არ არის, არ შეესაბამება ჩვენი პარლამენტის კულტურას და ტრადიციებს, ამიტომ ჩვენ როცა დავინახეთ, რომ მათ სურთ მხოლოდ ქართულმა ოცნებამ შეასრულოს შეთანხმებული წესები და სურთ, რომ თვითონ მოიქცენ ისე, როგორც პოლიტიკური პირატები იქცევიან, ჩვენ გავედით და ჩვენ გამოვაცხადეთ, რომ შეთანხმებამ თავი ამოწურა. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა უთხრა ჩვენს თანამოქალაქეებს, ყველა რეფორმა, ყველა ვალდებულება, რომელიც სჭირდება ჩვენ სახელმწიფოს, მომავალში იქნება ყურადღებით განხილული. ბატონ შალვა, დღეს თქვენი კოლეგების მთავარი წუხილი უკავშირდება საკონსტიტუციო ცვლილებებს. თქვენ ბრძანდებით თავმჯდომარე საკონსტიტუციო კომისიის, რისი თქმა შეგიძლიათ ამ მომენტისთვის დადასტურებულად. ის საკითხები, რაზეც აქამდე იყო ლაპარაკი, რა რჩება ძალაში და რა არის უკვე განხილვის თემა? პროექტი როგორც იცით ინიცირებული არის უკვე და უნდა მოხდეს მისი განხილვა, საყოველთაო და სახალხო განხილვა. მთავარი რაც იცვლება არის ის, რომ ამ განხილვაში ჩვენ შევდივართ იმ კონსტიტუციური ჩარჩოთი, რომლითაც უნდა შევსულიყავთ. შევდივართ არა წინასწარ ცნობილი შედეგებით, არამედ შევდივართ ღია შედეგით, სადაც საჭირო არის არგუმენტების გაცვლა და დაფიქრება, რა არჩევანი სჯობს, როგორი რეგულაცია სჯობს ქვეყნისთვის. ასე რომ ეს განხილვები იქნება. ვადებში განხილვები ესწრება, აქ პრობლემა არ იქნება. თავისთავად, ანუ თვითონ ეს კომისია აგვისტოს შუა ბოლომდე ამ განხილვებს დაასრულებს, შემდეგ იქნება საპარლამენტო მუშაობის ნაწილი უკვე, თუმცა კიდევ ერთხელ ინიცირებული პროექტი არის, ეს განხილვა იქნება და ღია არის ეს განხილვა. ყველამ უნდა წარმოადგინოს არგუმენტები. აქამდე თუ ეს უარგუმენტოდ, ასე ვთქვათ, ცნობილი შედეგით უნდა დასრულებული იყო ეს განხილვები, ეხლა ეს განხილვები იქნება სულად დამოკიდებული არგუმენტების სიძლიერეზე. ეს საინტერესოა იმ მხრივ, რომ თქვენ ესე იგი ამ საერთო სახალხო განხილვას არ უყურებთ როგორც ერთგვარ ფორმალურ პროცესს. ფორმალურს მე ვგულისხმობ იმას, რომ ხდება უკვე შეთანხმებული პროექტის გაცნობა საზოგადოებისთვის. შეიძლება ყველა პუნქტი შეიცვალოს, ასე? კი ბატონო, სწორედ ამას გულისხმობ ჩვენ, როდესაც ვამბობდით, რომ ამ 19 აპრილის შეთანხმებით გარკვეულწილად მოხდა გასვლა კონსტიტუციური ჩარჩოებისგან, ვინაიდან, რა თქმა უნდა, როდესაც წინასწარ ცნობილი არის, ასე ვთქვათ, საჯარო განხილვის შედეგები, ეს გარკვეულწილად შტილს აყენებს ამ განხილვების რეალობას, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, თავისთავად, კიდევ ერთხელ უბრუნდება ამ კონსტიტუციურ ჩარჩოებს განხილვები და არგუმენტის სიძლიერე განსაზღვრავს საბოლოო ჯამში რა იქნება გადაწყვეტილება. ჩვენ თქვენი ოპონენტების, კოლეგების არგუმენტების თუ ეს შეიძლება იყოს სამოქალაქო სექტორიდან, მოსახლეობიდან წამოსული არგუმენტები. თავისთავად, ეს საკითხები, რაც არის, სულ რამდენიმე საკითხი არის და ყველასთან დაკავშირებით შეიძლება ღია მსჯელობა და საკმაოდ გამჭვირვალედ მოქალაქეებისთვის გასაგებად ახსნა იმის, თუ რა გადაწყვეტილება იქნება ბოლოს მიღებული. არ არის ისეთი რთული საკითხები, რომელიც შეიძლება რთულად იყოს გასაგები. აქედან გამომდინარე, მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში აქაც კონსენსუსი შედგება იმ კუთხით, რომ არგუმენტები გაიცვლება და საღი აზრის დონეზე გასაგები იქნება, რომელი გზა იქნება უფრო მართებული. ბარიერის თემა არის საკვანძო და ის, რაშიც ყველაზე მეტად არიან დაინტერესებულნი პარლამენტში ყოფი პარტიები. 2%-ზე რა შეგიძლიათ დღეს თქვათ? ქართული ოცნება არის ის პარტია, რომელმაც ჩამოწია ბარიერი 1%-ამდე, ამ ბარიერით ჩატარდა წინა არჩევნები. აქედან გამომდინარე ეს აჩვენებს თავად და მათ შორის მაშინ ქართულმა ოცნებამ ეს ცალმხრივად მიიღო ეს გადაწყვეტილება და კონსტიტუციური ცვლილებები. აქედან გამომდინარე ეს აჩვენებს თავად ქართული ოცნების და ჩვენ დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ. ანუ ეს ჩვენი ინიციატივა იყო თავის დროზე 1%-იანი ბარიერი, ვინაიდან ჩვენი სურვილი არის სწორედ პლურალისტური გარემო, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ პოლარიზაციას ამცირებს და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რატომ იყო ჩვენი სურვილი, რომ 19 აპრილის შეთანხმება შემდგარიყო იმ მიზნის გათვალისწინებით, რასაც ქვია დეპოლარიზაცია. აქედან გამომდინარე ჩვენ დაბალი ბარიერის მიმართ ზოგადად სიმპათია გვაქვს. ეს ძალაში რჩება, ეს დამოკიდებულია. ეს იქნება 2%, 3, 1, 4, სწორედ ამაზე არის მსჯელობა, ამაზე არგუმენტები არსებობს, მათ შორის საერთაშორისო გამოცდილებიდან გამომდინარე. ხო, არის ბევრი რა არის, ბევრი რა არის, ცოტა ამას შევხედავთ. ჩვენი გამოცდილებაც გვაქვს უკვე 1%-თან დაკავშირებით და არის საერთაშორისო გამოცდილებაც სხვა პროცენტებთან. ასე რომ აქ მე დარწმუნებული ვარ, რომ შევთანხმდებით. დაბალი ბარიერი ზოგადად სასარგებლოა პოლიტიკური კლასის განვითარებისთვის. ეს კვლავ ძალაში რჩება პარტიების განვითარებისთვის. თავისთავად, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენი სურვილი არის, რომ იყოს მრავალფეროვნება და იყოს რამდენიმე ძლიერი პარტია. ამას სჭირდება გარკვეული დრო. ჩვენი იმედი იყო, რომ ამ 1%-იან ბარიერს და ამ პარლამენტს გამოიყენებდნენ ჩვენი ოპონენტები იმისთვის, რომ საკუთარი თავი დაემკვიდრებინათ პოლიტიკაში, გულისხმობ ახალ ან პატარა პარტიებს. დიდი ალბათობით, ვინაიდან ერთი წელი გავიდა თითქმის, რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკური ჭიდილის ფორმაში და დარჩენილი არის 3 წელი, დიდი ალბათობით პატარა პარტიები ვერ შეძლებენ იმ დონეზე მოძლიერებას, რომ დიდი ბარიერი გადალახონ, ის რაც კონსტიტუციით ზოგადი წესით არის გათვალისწინებული. ასე ჩვენ ამ კუთხით ღია ვართ მსჯელობისთვის და ნახოთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მხრივ შევძლებთ კომპრომისის მიღწევას ჩვენ ოპონენტებთან ერთად. ბატონო არჩილ, რომ დაუბრუნდეთ რეფორმების საკითხს. მიშელის ბოლო განცხადებაში იყო ასეთი ფრაზა, ის ამბობს, რომ დარწმუნებულია, რომ შეთანხმება და რეფორმების განხორციელება ეს არის საუკეთესო გზა იმისთვის, რომ დემოკრატიული ინსტიტუტები გაძლიერდეს და ქვეყანაში კეთილდღეობის ხარისხიც გაიზარდოს. ანუ მოლოდინი, მიუხედავად შეთანხმების ანულირებისა, მოლოდინი რეფორმების განხორციელების მიმართ ევროკავშირის კვლავ არის უცვლელი და დაინტერესება ევროკავშირის მხრიდან, რომ ეს რეფორმები განხორციელდეს არის. თქვენ სრულად ადასტურებთ კვლავ ერთგულებას ამ რეფორმების განხორციელების საქმეში? მე ვფიქრობ, ამაზე პასუხი გახლავთ ქართული ოცნების მიერ შესრულებული ფუნდამენტური დემოკრატიული რეფორმები, მაგდა და შეგახსენებთ თუ რაოდენ არა თანმიმდევრული არის ამ შემთხვევაში ჩვენი ოპონენტების დამოკიდებულება წინა ყველა პოლიტიკურ თაობას ოპოზიციაში სურდა, რომ საქართველოს ქონოდა არსებითად პროპორციული საარჩევნო სისტემა და სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა. მიუხედავად ამისა, მაშინ ხელისუფლებაში ყოფილ პარტიას არც ერთი ნაბიჯი არ გადაუდგამს, რომ დემოკრატიული არჩევნების სისტემა წასულიყო ამ გზით, მათ გააკეთეს საპირისპირო და მაშინდელი ოპოზიცია ასევე რომელიც ითხოვდა კატეგორიულად, რომ ეს მომხდარიყო, უკვე შემდეგ პერიოდში, როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, აღარ უჭერდა მხარს ამ ცვლილებებს პარლამენტში. ხვდებით, რასაც ყველაზე მეტად ითხოვდნენ და დეკლარირებულად უჭერდნენ მხარს, იმის კენჭისყრებში და იმის საპარლამენტო მხარდაჭერაში არ მიიღეს მონაწილეობა. ეს გამოვიდა, რომ მხოლოდ ქართულმა ოცნებამ თავისი პასუხისმგებლობით გააკეთა. დღეს ეს ოპოზიცია, ვინც მაშინ დარბაზიდან გავიდა და მხარი არ დაუჭირა ამ ცვლილებებს, დიახ სარგებლობს ამ ცვლილებით. ამის შემდეგ ჩვენ შევცვალეთ საარჩევნო კოდექსი. ამის შემდეგ ჩვენ შევცვალეთ თვითმმართველობის არჩევნების მოდელი, შევცვალეთ პარტიების დაფინანსების მოდელი. ყველაფერი ამით თანაბრად ისარგებლა ოპოზიციამ, მაგრამ ისინი არ შემოსულან დარბაზში და მხარი არ დაუჭერიათ არც ერთი ამ ცვლილებისთვის. შესაბამისად, ჩვენი მოქალაქეები დღეს უყურებენ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს, რომელთაც არათუ ხელისუფლებაში ყოფნის, არამედ ოპოზიციაში ყოფნის დროსაც კი ელემენტარული პასუხისმგებლობის აღება არ შეუძლიათ, მათ შორის იმაზე, რასაც ხელი მოაწერეს. აი ეს არის მიზეზი, რომ ისინი ვერ იმარჯვებენ არჩევნებში და ძალიან სამწუხაროა, რომ რადიკალური ბანაკი ვერც ხედავს არჩევნებში რაიმე შედეგის მიღების პერსპექტივაზე, სწორედ ამიტომ ის ცდილობს დესტაბილიზაციით და საარჩევნო ყუთის გვერდის ავლით მიაღწიოს რაიმე შედეგს. მე შეგახსენებთ მაგალითად რა იყო ჩვენი ევროპელი კოლეგების განცხადებები თვეების წინ, როდესაც ჩვენ მოლაპარაკებებში ვიმყოფებოდით. მათ პირდაპირ თქვეს, რომ ოპოზიციის ეს დიდი ნაწილი ძირს უთხრის დემოკრატიას და დემოკრატიულ არჩევნებს. ამაზე მეტი ბრალდება, ამაზე მეტი ნეგატიური შეფასება რა უნდა იყოს, რაც შეხება რეფორმებს. რა თქმა უნდა, არავინ უნდა იფიქროს, რომ ეს რეფორმები ჩვენ მხოლოდ ახლა გაგვახსენდა, როდესაც მიშელის დოკუმენტს მოვაწერეთ ხელი. ეს რეფორმები, მე შეგახსენებთ, პარტიის თავმჯდომარემ ბატონმა ირაკლი კობახიძემ ბრიფინგზე წინასწარ, სანამ დოკუმენტზე ჯერ კიდევ შეთანხმება მიიღწებოდა, წინასწარ გააცხადა ჩვენი გუნდის პოზიცია და თქვა, როგორც არ უნდა დასრულდეს მოლაპარაკებები, ამ რეფორმებს ქართული ოცნება საკუთარი პასუხისმგებლობით შეასრულებს. ეგ ერთი და მეორე. რეპლიკის სახით მოგაწვდით ამერიკის ელჩის პოზიციას. მან განაცხადა, რომ ცალმხრივი რეფორმები არ არის საკმარისი, რომ აუცილებელია ფართო ჩართულობა. ეს არ ვიცი თქვენ იღებთ თუ არა ამას, როგორც თქვენ მიმართ გამოთქმულ საყვედურს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს არის კეთილი სურვილი ჩვენი დასავლელი მეგობრების. მოდით ერთად ვიმსჯელოთ ამაზე. რა თქმა უნდა, ჩვენი ამერიკელი და ევროპელი პარტნიორების ყველა განცხადებას ვეკიდებით ყურადღებით და პასუხისმგებლობით. რაც შეხება ამ განცხადებას, აქ სიმართლე რომ გავიგოთ რეალურად, თუ ვის ეხება ეს განცხადება, ჩვენ უნდა შევხედოთ რეალობას და რეალობა გახლავთ ის, რომ ამ პირობების შესრულებას ქართული ოცნება ახდენდა მთელი პასუხისმგებლობით, მთელი 100 დღის განმავლობაში და მეორე მხრიდან არ იყო არც ერთ კენჭისყრაში მხარდაჭერა და მეტიც ოთხმა პარტიამ, 8 ოპოზიციური პარტიიდან 4-მა საერთოდ არ მოაწერა ხელი მიშელის შეთანხმებას. შესაბამისად, როდესაც ამერიკის ელჩი საქართველოში ამბობს, რომ საქართველოს ჭირდება ორმხრივი რეფორმები და მრავალპარტიული მხარდაჭერით მიღებული რეფორმები, აქ პირდაპირ შეგვიძლია ჩვენ დავხედოთ და ვნახოთ, ვინ უჭერს მხარს და ვინ არ უჭერს მხარს და ვინც არ უჭერს მხარს ხელის გულზე დევს ეს ხალხი. შესაბამისად, ჩვენ მაგას ყურადღებით ვეკიდებით, რა თქმა უნდა, მაგ განცხადებას, მაგრამ ეს განცხადება ეკუთვნის მას და მისი მისამართით არის ჩემის აზრით, ვინც არ ასრულებს ამ პირობას, არ ერთვება პროცესში, არ იღებს თავის პასუხისმგებლობას და არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია. ხალხმა აირჩია ოპოზიცია და ოპოზიციას არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია. ხვდებით რას ნიშნავს ეს? ეს არის დემოკრატიაში უბრალოდ ანომალია. ბატონ შალვა, რას ფიქრობთ მოსაზრებაზე, რომ კონსტრუქციული ოპოზიცია იჩაგრება იმის გამო, რომ თქვენ გაქვთ პრეტენზიები ნაციონალურ მოძრაობასთან, რომ თქვენ არ ღვევთ ეგრეთ წოდებულ პატარა პარტიებთან დადებულ შეთანხმებას, იმიტომ რომ ნაციონალები არიან დესტრუქციული ოპოზიციური პარტია? მე მგონი ერთ საკითხს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ მთავარი შეთანხმება ამ ქვეყანაში რაც არის დადებული, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია. და მთავარი შეთანხმება რაც არის პარტიებს შორის თანამშრომლობასთან დაკავშირებით დადებული, ეს არის პარლამენტის რეგლამენტი. ამიტომ ამ ჩარჩოებს შევხედოთ. იქ უფრო მეტი რამე არის ვიდრე 19 აპრილის შეთანხმებაში. იქ უფრო მეტი პასუხისმგებლობაც არის, მეტი ვალდებულებაც არის პარტიების, ჩვენიც, ოპოზიციის. აი ამ პასუხისმგებლობას ყველა თუ ჩაუღრმავდება სინამდვილეში, სწორედაც რომ ეს უფრო მეტ შანსს აძლევს ჩვენ ოპონენტებს, მათ შორის ეგრეთ წოდებულ პატარა პარტიებს, რომ ამ თანამშრომლობაში უფრო მეტ სფეროში, ვიდრე ის სფეროები, რომელიც 19 აპრილის შეთანხმებაშია, ხო, ჩამოთვლილი. მილიონი საკითხი არის განათლების და მეცნიერების კომიტეტში, დღეს გვქონდა ჩვენ საუბარი მაგალითად ზოგადი განათლების საკითხებზე, პარტია გირჩს იცით რომ აქვს თავისი წარმოდგენები და იდეები და ამის საკითხებზე ქონდა იდეების გაცვლა. აქ უფრო მეტი სფერო არის თანამშრომლობის, სადაც შეგვიძლია ჩვენ სწორედ თუ კი არსებობს სურვილი იმისი, რომ იყოს თანამშრომლობა, იყოს სურვილი იმის, რომ იდეების გაზიარება და სინერგია იყოს, ეს შესაძლებელია. ასე რომ არ მგონია ეს რომ ლაპარაკი არა სამომავლო თანამშრომლობაზე, აქ ლაპარაკია უკვე შეთანხმებულ საკითხებზე. თქვენ ცალკე ელაპარაკებოდით მოქალაქეებს, ცალკე გირჩს. ეს იყო პროცესი, რომელსაც მაყურებელი თვალს ადევნებდა. დღეს ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, გადაფარა იმან, რომ ნაციონალებმა არ მოაწერეს ხელი შეთანხმებას და ისინი დესტრუქციულად იქცევიან. რას კარგავენ სხვა პარტიები გარდა ნაციონალური მოძრაობისა? რას კარგავენ? რა იყო ისეთი, რაც დემოკრატიულ პროცესს ჭირდებოდა და არ შესრულდა ჩვენი მხრიდან? რა იყო ისეთი? გვითხრამ პირდაპირ. პატიმრებთან დაკავშირებით არ შესრულდა ვალდებულება, შესრულდა. ამნისტია იყო ინიცირებული ჩვენს მიერ, იყო და მათ მხარი არ დაუჭირეს. საარჩევნო კოდექსში შევიდა ცვლილებები. მოსამართლეებზე კანონმდებლობას რეფორმა, რომელიც აღებული იყო ვალდებულებით, ანუ ვენესის კომისიის მიხედვით ცვლილებები შესული იყო, პროცესი დაპაუზდა ორი თვის განმავლობაში, კონკურსი გაიხსნა და მივიდა ბოლომდე ის როგორც იყო გათვალისწინებული შეთანხმებით გაკეთდა ეს. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს, ის ინიცირებულია, საკონსტიტუციო ცვლილებები ინიცირებულია, ამიტომ დემოკრატიული ცვლილებები, რომელიც რეალურ ოპოზიციას და მოდით ესე ვთქვათ, მომავალზე ორიენტირებულ ჯანსაღ ოპოზიციას ჭირდებოდა, გაკეთდა, მაგდა ერთადერთი რისი გაუქმებას ჩვენ გავაკეთეთ და რამაც თავი ამოწურა, ეს გახლავთ 53%-ზე მიბმა სხვა არჩევნების. კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ სასოწარკვეთილი თვითდამშვიებები იყო და კომენტარები ოპოზიციის მხრიდან, რომ აი 53-ის შეეშინდათ და ამიტომ გაიწვიეს უკან ეს ხელშეკრულებაო. ძალიან კარგად იციან თვითონაც, რომ არათუ 53-ს, არამედ წინა არჩევნების შედეგს 57-ს, 58-საც გაიმეორებს ქართული ოცნება და 50-ზეც ექნება, რა თქმა უნდა, ამბიცია თავის მხარდამჭერებთან ერთად. ეს ძალიან კარგად იციან. ერთადერთი, რაც მათ სურდათ, რომ არაპოლიტიკური მშვიდობისთვის, არა რამის გადასამოწმებლად, მაგათ რომ რამის გადამოწმება სდომებოდათ, ხო შევიდოდნენ საგამოძიებო კომისიაში, ხო გადათვლიდნენ უბნებს, ხო გახსნიდნენ იმ ყუთებს და თავის კითხვაზე და ბრალდებაზე პასუხებს იქ ნახავდნენ, მაგრამ კარგით, თქვა ჩავწერეთ ეს შეთანხმებაში, მაგრამ ამის შემდეგ რჩებოდნენ ისევ დაპირისპირების რეჟიმში, გაზარდეს დეзинფორმაციის ხარისხი, გაზარდეს არეულობის და დესტაბილიზაციის ხარისხი პარლამენტის შიგნითაც კი, ქუჩაზე არაფერს ვამბობ და რეალურად ისინი არა დაპირისპირების შემცირებისკენ, არამედ მიშელის შეთანხმებით ზუსტად საპირისპიროდ მოძრაობდნენ. სწორედ ამიტომ 53% ძალადაკარგულია. 53%-ს ჩვენ აღარ დაუბრუნდებით, მაგდა. სხვა პროცენტებზე ვშევ. ჩვენ აღარ დაუბრუნდებით. აი რა ის კვლევაზე მინდა. განა 53-ს არ გადალახავს ქართული ოცნება. ჩვენ აღარ დაუბრუნდებით იმ მოცემულობას, როდესაც თვითმმართველობის არჩევნების რაღაც ნებისმიერ პროცენტზე იყო მიბმული რიგგარეშე არჩევნები. არჩევნები ჩატარდება 2024 წელს, როგორც ეს კონსტიტუციაში შემოცემული, დანარჩენ რეფორმებზე ქართული ოცნება მზად არის საუბრისთვის იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია დაბრუნდება ნორმალურ პოლიტიკაში მათთან ერთად. თუ არ დაბრუნდება ნორმალურ პოლიტიკაში, მე გარწმუნებთ, რომ თვითმმართველობის არჩევნებიდან ზუსტად ერთ თვეში დასრულდება მათი დესტაბილიზაციის მცდელობები და ქვეყანა უკვე შემდეგი 3 წლით გადავა შვიდ საქმიან რეჟიმში. ბატონ შალვა, მე ვიცი თქვენი დამოკიდებულება, აი რა ის მისი კონტრაქტორი ორგანიზაციების მიმართ, ეს ის მაყურებელმაც, მაგრამ აი ეს პროცენტები 26 ოცნება, 14 ნაციონალები, 9 გახარიას პარტია. ტენდენცია მაინც რო შევაფასოთ, როგორ ფიქრობთ, ახლოს არის რეალობასთან? ჩვენ რაიმე დამოკიდებულება კი არ გვაქვს ამ კვლევების მიმართ, ჩვენ გვაქვს გამოცდილება. ანუ გამოცდილება ყველაზე კარგი ინდიკატორი ამ შემთხვევაში ჩვენის და ჩვენი მოსახლეობისთვისაც, ხომ? როდესაც გამოცდილება არის, რომ ეს კვლევები წლიდან წლამდე, არჩევნებიდან არჩევნებამდე აბსოლუტურად აცდენილია საბოლოო შედეგს, მე მგონი საბოლოო ჯამში რამდენადაც მე ჩვენი ოპოზიციის შეფასებებიც ვნახებ, თქვათ ისინიც არ არიან. მე მგონი უკვე ცალად დარწმუნებული რომ ეს კვლევები ესეთი გამონაკლისია, რომ არავინ არ არის. რეალობას ასახავს. ამიტომ ოპოზიციის პროცენტით მცირდება აქ ესეთი. ხო, საერთო ჯამში აქედან გამომდინარე ჩვენი გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ეს კვლევები და საბოლოო შედეგები უბრალოდ ერთმანეთისგან აცდენელი. აქედან გამომდინარე სჯობს, რომ საერთოდ არ განვიხილოთ ხოლმე ეს შედეგები იმისთვის, რომ რაიმე მცდარი დასკვნები არ გამოვიტანოთ. ჩვენ გვაქვს ერთი შეგვიძლია სუფთა საღი აზრის დონეზეც კი ვიმსჯელოთ, სად ვიმყოფებით დღეს. ჩვენ ოქტომბრის არჩევნებში მივიღეთ 48%, ჩვენმა ოპონენტებმა შესაბამისად ის ხმები რაც მიიღეს, იმის შემდეგ რა მოხდა? ის თუ კი გადავალეთ სიტუაციას თვალს. საბოლოო ჯამში ქართული ოცნება ხომ არის უფრო ძლიერ პოზიციებზე, ვინაიდან ოპოზიცია არ შემოდიოდა პარლამენტში და შემოვიდნენ, ვინაიდან მათ ყველა პოლიტიკური პროექტი, რაც კი დაანონსეს ჩვენმა ოპონენტებმა, შეგახსენებთ, ეს იყო მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადება, ვერც კი დაიწყეს, მეორე იყო ჩრდილოვანი მთავრობის ჩამოყალიბება, ვერც კი შეასრულეს, მესამე იყო ის, რომ ბოლოს საგამოძიებო კომისიის ჩამოყალიბება და ბოლოს თავადაც მოხსნეს ეს საკითხი, აი არც კი შერცხვათ საერთო ჯამში, რომ ისეთი თემა, რაც 5 ივლისის საკითხი იყო, ამ ხელა დონეზე აწიეს, ამ ხელა პროტესტები ქონდათ იმ სხდომათა დარბაზში, საგამოძიებო კომისიის შექმნაც კი ვერ შეძლეს საბოლოო ჯამში. აი ასეთი ხელმოცარული როცა არის ოპოზიცია და ვერც ერთი პოლიტიკური პროექტი ვერ განახორციელა. უბრალოდ საღიაზის დონეზეც კი შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რომ მათი მხარდაჭერა არის შემცირებული და ჩვენი მხარდაჭერა იქნება გაზრდილი. ბატონებო, ჩვენ სულ 2 წუთი დაგვრჩა საეთერო დრო, პირდაპირ ეთერში უნდა ჩაგვერთოს ცესკოს ახალი თავმჯდომარე. ადამიანი, რომლის პროფესიონალიზმზე, მიუკერძოებლობაზე ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული ოქტომბრის პირველ რიცხვებში. რას ელოდებით? განცხადებები ტოტალური გაყალბების შესახებ ოპოზიციის მხრიდან კვლავ იქნება 3 ოქტომბერს. მე გეტყვით, ეს განცხადებები ემსახურება ორ რამეს. პირველი, ისინი ცდილობენ არჩევნების წინასწარ დისკრედიტაციას და მეორე, ფონს იქმნიან იმისთვის, რომ კიდევ ერთი დამარცხების შემთხვევაში თავის მხარდამჭერებს უთხრან, რომ აი ჩვენ კი გავიმარჯვეთ, მაგრამ აგერ ბატონმა კალანდარიშვილმა წაგვართვა არჩევნები. ეხლა რაც შეეხება თვითონ ცესკოს თავმჯდომარის არჩევას, პირველ რიგში მინდა მას წარმატებები უსურვო და უბრალოდ ძალიან მოკლედ მოგიყვეთ რა მოხდა მისი არჩევის შემთხვევაში. ანუ კანდიდატურა იყო ღია კონკურსით შერჩეული და ოპოზიციამაც კი თქვა საჯაროდ, რომ დიახ, ეს არის პროფესიონალი, დიახ, მას აქვს გამოცდილება, ის არის კარგი კანდიდატურა, მაგრამ რას ელოდით თქვენ, ანუ ამ ყველაფრის შემდეგ, მაგრამ ელოდით მხარდაჭერას, მაგრამ ჩვენ მხარს არ დაუჭერთ მაინცო. აი ეს იყო დამოკიდებულება. ესეც იმიტომ გააკეთეს, რომ წინასწარ იტოვებენ რეალურად საშუალებას, ამას ეძახიან სახის შენარჩუნებას პოლიტიკაში და მე მგონი რეალურ ცხოვრებაში, მათ სურთ, რომ სახე შეინარჩუნონ ამგვარად, რომ შემდეგ თავის ამორჩევლებს უთხრან, რომ აი კიდევ ერთხელ იმიტომ წავაგეთ, რომ ბატონმა კალანდარიშვილმა წაგვართვა არჩევნები. თუმცა მერე ამის შემოწმებაც არ მოუნდებათ, იმ ყუთებსაც არ გახსნიან, იმ შედეგებსაც არ გადათვლიან და აი ესე იქნებიან საკუთარ ქვეყანასთან ცივი ომის რეჟიმში. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ცესკოს, ჩვენ მივიღეთ ისეთი კანონმდებლობა თვითმმართველობის არჩევნებისთვის, ისე განვაახლეთ თამაშის წესები, რომ ნებისმიერ ერთ ადამიანზე, თუნდაც ეს იყოს ცესკოს თავმჯდომარე, ვერ იქნება იმდენად პროცესი დამოკიდებული, რამდენადაც ეს იქნება ინსტიტუტზე, რომელიც მას აბარია და კანონებზე, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ასევე დამკვირვებები ჩამოვლენ მაგდა და მე გარწმუნებთ, რომ ოპოზიციამ რაც არ უნდა წინასწარ იძახოს, რომ ეს არის ცუდი არჩევნები, ანუ ჯერ არ ჩატარებულა, უკვე ამბობენ, რომ ცუდი არჩევნებია. არჩევნები ჩატარდება დემოკრატიულად და თავისუფლად. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე თქვენ დაგემშვიდობებით.